მუხაშავრია საუბრობდა იმის შესახებ, რომ საქართველოში აუცილებელია პრეზიდენტის ძლიერი ინსტიტუტის შენარჩუნება. Მისი ძირითადი და მთავარი არგუმენტი იყო ის, რომ საქართველო დგას საკმაოდ სერიოზული გამოწვევების წინაშე და ასე ვთქვათ, საგარეო საფრთხის შემთხვევაში აუცილებელია უფლებამოსილებებით აღჭურვილი პირი, რომელიც ასე ვთქვათ, ცალსახა გადაწყვეტილებებს მიიღებს. Ხომ არ არის მართლაც რეალური ეს არგუმენტი და ხომ არ ამართლებს ძლიერი პრეზიდენტის ინსტიტუტის აუცილებლობას საქართველოს? Არა, ვერავითარ შემთხვევაში ვერ გამართლდება ძლიერი ინსტიტუტის შესაძლებლობა ამ არგუმენტით, იმიტომ რომ თავად ჩვენმა უახლოესმა წარსულმა 2008 წლის აგვისტოს მოვლენებმა დაგვარწმუნა, რომ არც მხედართმთავრის ფუნქცია არ შეუსრულებია წარმატებით მიხეილ სააკაშვილს როგორც პრეზიდენტს და არც მოწყობის ის მოდელი გადაწყვეტილებათა მიღების ის წესი, რომელიც მოქმედებს და არსებობს დღევანდელი კონსტიტუციური ნორმებიდან გამომდინარე, არ აღმოჩნდა საკმარისად ეფექტური, მოქნილი და საჭირო ასეთი სიტუაციებისთვის ადეკვატური გადაწყვეტილებების მისაღებად. Უფრო მეტიც, შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ დანაშაულები იყო ჩადენილი, აი იმ რამდენიმე დღის მანძილზე, როდესაც უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებები მიიღებოდა და ამ დროს არ იყო სახელმწიფო ინსტიტუტების სათანადოდ რეაგირებადი ან სათანადოდ მოქნილი. ამიტომ ცვლილებები ამ საკითხში რა თქმა უნდა გატარდეს. Და ჩვენ ვფიქრობთ საზოგადოებრივ საკონსტიტუციო კომისიაში, რომ უშიშროების საბჭოს ის ფუნქციები, რომელიც დღეს აქვს უშიშროების საბჭოს და ეს არის პრეზიდენტის ორგანო, უნდა შეიცვალოს და თავდაცვის საკითხები უფრო მეტად რეგულირების თვალსაზრისით უნდა გადავიდეს რა თქმა უნდა მთავრობის მხარეს და პრეზიდენტი ასე უხეშად არ უნდა იყოს აღჭურვილი უფლებამოსილებით ჩაერიოს ამ საკითხებში. ლაპარაკი არა საგანგებო და საომარ ვითარებაში პრეზიდენტის მოქმედებაზე და მის აქტებზე, არამედ ჩვეულებრივ ყოფით ურთიერთობებში სამშვიდობო ვითარებაში პრეზიდენტის. Ეს გასაგები, ანუ ეს არის ის, რაც თქვენ მიგაჩნიათ, რომ იქნებოდა სწორი და მართებული, მაგრამ რეალობაში ეს ასე არ ხდება, ანუ არსებულ პროექტში, რომელიც იქნება ალბათ მიღებული და რომელიც მისაღებია საქართველოს ხელისუფლებისთვის, ასე არ არის ჩამოყალიბებული ყველაფერი. რა გამოსავალია ამ შემთხვევაში? ანუ განხილვები პრაქტიკულად დამთავრდა, რა ცვლილებაზე შეიძლება დღეს ვილაპარაკოთ? რა ზეგავლენა შეიძლება თუნდაც საზოგადოებრივმა საკონსტიტუციო კომისიამ დღეს მოახდინოს არსებულ პროექტზე? იცით რა არის? შეშფოთება იმის თაობაზე, რომ ძალიან სწრაფად და ყოველგვარი კრიტიკული მოსაზრებების განხილვისა და მიღების და შეჯერების გარეშე მოხდება ახალი კონსტიტუციის რედაქციის მიღება. მე ვფიქრობ, რომ ნაკლებად სავარაუდოა, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ, რომ თურმე ჯერ დაგეგმილიყო და ამას პირადად პრეზიდენტი ახმოვანებდა ჩვენი კონსტიტუციის მე-15 წლის თავზე 24 აგვისტოს ახალი ცვლილებების მიღება და საგანგებო სესია უნდა მიძღვნოდა ამ საკითხს. მე აღმოჩნდა, რომ ეს გეგმა არ განხორციელდება და გაიშალა, ასე ვთქვათ, საერთო სახალხო განხილვა და ცოტათი გადაიდო ეს ვადა. ეხლა 7 სექტემბრისთვის არის დაგეგმილი, რომ დაიწყოს პარლამენტში განხილვა და ოფიციალურად დაიწყოს ეს პროცესი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რასაც თქვენ აკეთებთ და მე ვაკეთებ ეხლა, რომ საზოგადოება უფრო აქტიური იყოს და მედიის საშუალებით გაცილებით ფართოდ გაიშალოს ეს შეხვედრები. ანუ რა აყოვნებს თქვენი აზრით ამ პროცესს? ანუ ხელისუფლების ინტერესებში ალბათ ბუნებრივი არის ის, რომ სწრაფად მოხდეს ცვლილებების მიღება. იცით რა არის? მაგრამ შეიძლება იყოს, რომ გადაიდო რამდენიმეჯერ, ანუ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას ძალიან კარგად ესმის, რომ საზოგადოებრივი მხარდაჭერის გარეშე ასე ერთი ხელის დაყრით ის ამ ცვლილებებს ვერ განახორციელებს, ან რომც მიიღოს მიუხედავად პარლამენტში შექმნილი ვითარებისა, რომელიც მას კონსტიტუციურ უმრავლესობას უქმნის, ამ კონსტიტუციას ექნება ძალიან მკვეთრი კრიტიკა ვენეციის კომისიის და ევროპული და საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და ამიტომ მეტნაკლებად დაყოვნებულია ეს პროცესი და ეხლა ნელ-ნელა ჩნდება განცხადებები იმის თაობაზე, რაც არსობრივად არის კიდეც გაწერილი კონსტიტუციაში, ახალ რედაქციაში. იმიტომ რომ ვენეციის კომისიამ, რომელსაც მხოლოდ წინასწარი შეფასებები აქვს გაკეთებული და არა დასკვნა, იმიტომ რომ ასე სწრაფად არ ხდება ამგვარი დოკუმენტების შეფასება ვენეციის კომისიის მიერ, გადაწყვეტა დაუყოვნებლივ ჩამოვიდეს თბილისში, მე მგონი 16 სექტემბერს არის მათი ვიზიტი დაგეგმილი, ვენეციის თავმჯდომარე და დელეგაცია, რომ ისინი პირისპირ შეხვდნენ ალბათ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის წევრებს. მე ვფიქრობ, რომ ისინი შეხვდებიან საზოგადოებრივ საკონსტიტუციო კომისიასაც და შეეცდებიან მოისმინონ რა შეიძლება ფართ
მარტო განხილვის თუ დისკუსიის რაიმე შესაძლებლობა. ხო, სწორედ ამას უკავშირდება ჩემი შემდეგი შეკითხვა, ანუ სააკაშვილმა ასევე განაცხადა, რომ ის არაპირებს ბოლომდე გაიზიაროს ევროპელი ექსპერტების და კონკრეტულად ვენეციის კომისიის რჩევები. თქვენ თვითონ ბრძანეთ ახლა, რომ ჩამოდის საქართველოში ვენეციის კომისიის თავმჯდომარე, ეს მოხდება 16 სექტემბერს. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რამდენად მისაღები იქნება მათთვის ის ახალი ცვლილებები, რომლებიც იგეგმება სააკაშვილისეული ძლიერი პრეზიდენტის ინტერპრეტაციით და თქვენ თუ შეძლებთ ბუკიკიოზე რაიმე სერიოზული ზეგავლენის მოხდენას ამ მიმართულებით, თუმცა ამ საკითხზე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ვისაუბრებთ გადაცემაში რეკლამის დროს. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ლია მუხაშავრია, ქალბატონილია, გავიმეორებ მოკლედ ჩემს შეკითხვას, რამდენად მისაღებია ვენეციის კომისიისთვის ის პროექტი, რომელიც დღეს არსებობს პრეზიდენტის ძლიერი ინსტიტუტით, რომელზეც დღეს უკვე ცალსახად საუბრობენ, მიუხედავად იმისა, რომ აქამდე გვეგონა, რომ შერეულ მოდელზე იყო საუბარი, რამდენად უკავშირდება ამას ვენეციის კომისიის თავმჯდომარის ვიზიტი და პირადად თქვენ რამდენად მოახერხებთ ზეგავლენის მოხდენას ვენეციის კომისიაზე და საერთოდ იმ პროექტზე, რომელიც დღეს გვაქვს? იცით რა, ჩვენ აქტიურად ვართ ჩაბმული ამ საკონსტიტუციო პროცესში, როგორც საზოგადოებრივი კომისია, მე ამ შემთხვევაში პირადად ჩემს თავზე არ ვსაუბრობ და ჩვენ ქონდა შეხვედრა, როდესაც ბატონი ბუკიკიო პირველად ეწვია საქართველოს თებერვალში, ეს მისი კატეგორიული მოთხოვნა იყო, რომ ჩვენ შეხვედრო და ჩვენ შემდეგ აპრილში გაუგზავნით მას ინგლისურ ენაზე თარგმნილი ჩვენი კომისიის მიერ შემუშავებული კონსტიტუციური კონცეფციის დოკუმენტი და ისინი გაცნობილი არიან. ასევე მე მინდა შევახსენო მსმენელს, რომ ბუკიკიო პრეზიდენტის შეხვედრაზე ხაზგასმით უთხარა, რომ ამ ქვეყანაში სასიკეთო საკონსტიტუციო ცვლილებების შემუშავება და მიღება შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო კომისია გაითვალისწინებს საზოგადოებრივი კომისიის პრინციპულ მოსაზრებებს. თუმცა პრეზიდენტი არ აპირებს რჩევების გათვალისწინებას ევროპელებს. იცით რა არის, ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ იმ განცხადების კვალობაზე, რომ ჩვენ ვიღებთ ევროპული სტანდარტის და ევროპული დონის კონსტიტუციურ ცვლილებებს, ეს პროცესი რა თქმა უნდა შეჯერების დისკუსიის და ურთიერთ თანამშრომლობის გარეშე ვერ წარიმართება. გარდა ამისა, ამ დღეებში ჩვენი კომისია გეგმავს გამოაქვეყნოს თავისი კრიტიკული შენიშვნები და მოსაზრებები მოქმედი აი ესეთი პროექტის, ახლა შეტანილი პროექტის გამო, რომელსაც ჩვენ ასევე ინგლისურენოვან თარგმას მივაწვდით ვენეციის კომისიას და ვფიქრობთ, რომ კომისიის თავმჯდომარის და დელეგაციის ვიზიტის დროს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა პირისპირ შევხვდეთ მათ, ან გავმართოთ პირდაპირი დისკუსია და დებატები სახელმწიფო კომისიის წევრებთან ერთად, რომ მათ შეეძლოთ ამ დებატების და მოსაზრებების შეჯერება და მოსმენა. ქალბატონილია, თქვენი აზრით, ხომ არ არის მიხელ სააკაშვილის განცხადება, უკვე პირდაპირი განცხადება იმის შესახებ, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი ისევ ძლიერი უნდა დარჩეს, ერთგვარი პროტესტი ზეწოლაზე, როგორც ევროპელი ექსპერტების, ასევე ამერიკელი ექსპერტების მხრიდან, მის შესაძლო გაპრემიერებასთან დაკავშირებით, რადგან ასე ვთქვათ, დემოკრატიის შუქურად აღიარებული ქვეყნის პრეზიდენტის რუსული გზით სიარული, მე ვფიქრობ, რომ სერიოზულ ჩრდილს აყენებს ამერიკულ ფასეულობებს. იცით რა, ეს ვარაუდი არ არის, ასე ვთქვათ, საფუძველს მოკლებული და მე უფრო მეტსაც ვიტყოდი. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ეს რუსული მოდელის ელემენტების არსებობა ჩვენს კონსტიტუციურ პროექტში შესაძლებლობას აძლევს პრეზიდენტ სააკაშვილს ახალი კონსტიტუციური ვერსია მოირგოს თავის თავზე, როცა იქნება პრეზიდენტი და ის ალბათ ამ შესაძლებლობას არ გამორიცხავს, ან თუ ის გადაინაცვლებს პრემიერის კამზე, მაშინაც იყოს სათანადოდ აღჭურვილი უფლებამოსილებებით კონსტიტუციურად და ასევე ის გულისხმობს უმრავლესობის დამორჩილებას პარლამენტში, იმიტომ რომ აშკარად გამოკვეთილია, რომ პარლამენტში პრემიერის წარდგენის ახალი მთავრობის ფორმირების დროს პარლამენტში პრემიერის დასახელების უფლება ეძლევა საუკეთესო საარჩევნო შედეგების მქონე სუბიექტს. ანუ პირველ ადგილზე გასულ პარტიას. ოღონდ ეს არ არის, ასე ვთქვათ, დაკონკრეტებული, ეს არის ის, ვინც წმინდა საარჩევნო
შედეგების მიხედვით მიიღო საუკეთესო შედეგი თუ მანდატების მიხედვით უკვე თავად პარლამენტში. და ეს თუმცა ეს არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს საპარლამენტო უმრავლესობას. ანუ ამ შემთხვევაში ეს არ გულისხმობს საკმაოდ რეალური. დიახ, და ეს ხდება, ეს აძლევს მას დამატებით შესაძლებლობას, ვიდრე ფორმირება მოხდება თავად პარლამენტში ფრაქციების უმრავლესობის უმცირესობის, მანამ მოახდინოს ზეგავლენა პრემიერის წარდგენით და დასახელებით, ხო? ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, რეალობა და უახლესი გამოცდილება გვეუბნება, რომ მიუხედავად იმისა, რა წერია კონსტიტუციაში, მიხეილ სააკაშვილი ყოველთვის ახერხებდა კონსტიტუციური ნორმების თავისასარგებლოდ ინტერპრეტაციას, ან ახერხებდა იმას, რომ პარლამენტს მიიღო ის ცვლილება, რომელიც იმ კონკრეტული მომენტისთვის ხელსაყრელი და საჭირო იყო მისთვის ან მისი პოლიტიკური პარტიისათვის. ასეთ შემთხვევაში, სხვა შორის, ნუ დაგვავიწყდება, რომ ახალ მოდელში პრეზიდენტი კვლავ რჩება პარტიული წარმომადგენლობის უფლებით, რაც სრულიად ალოგიკურია, თუ კი ის არბიტრის როლს ასრულებს. ასეთ შემთხვევაში უნდა ვიფიქროთ, რომ ის მაქსიმალურად შეეცდება თავის თავს მოარგოს კონსტიტუცია. მაგრამ კონსტიტუციონალიზმის პრინციპი საერთოდ ამოსავალი არის ის, რომ კონსტიტუცია უნდა დაიწეროს ქვეყნისთვის და არა იმ დროებითი და მიმდინარე მოვლენების და პოლიტიკური ინტერესების გათვალისწინებით.